სამეგრელო ზემოსვანეთში ინტერმუნიციპალური და ინტერრეგიონული ტურისტული პროექტები განხორციელდება. ახალ ტურისტულ მარშრუტებზე და განსახორციელებელ პროექტებზე სამუშაო შეხვედრა მარტულში გაიმართა, რომელსაც სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი და იმერეთის გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელი დაესწრნენ. შეხვედრაზე მარტვილის და ხონის მუნიციპალიტეტებში ერთობლივად განსახორციელებელ ტურისტულ პროექტებზე ისაუბრეს. ერთმანეთს ხელს გაუწოდეს მონაკვეთი. ჩვენი შეხვედრის თემა იყო ინტერმუნიციპალური პროექტი და ინტერრეგიონალური პროექტები. პროექტები კონკრეტულად ეხება ტურისტულ მარშრუტებს იმ ადგილებს, რომელიც უხვად არის სამეგრელო ზემოსვანეთში და იმერეთში. განვიხილეთ სპეციალისტებთან ერთად ის რესურსები, რომლებიც გაგვაჩნია ორ რეგიონს. პროექტი, რომელიც ორივე გუბერნიაში ძალიან მნიშვნელოვანი არის, გამომდინარე იქიდან, რომ ტურისტების მატება არის ორივე რეგიონში. გახდა იმის აუცილებლობა, რომ ტურისტების უსაფრთხოების მიზნის დაცვით მათთვის შეგვექმნა ბილიკები, სადაც იმოძრავებენ და სადაც ორივე რეგიონზე ექნებათ გასასვლელი ბილიკები. პროექტი, ვფიქრობ, ძალიან მალე განხორციელდება, რაც კიდევ და კიდევ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ორივე რეგიონისთვის. პოტენციალი საკმაოდ დიდი და ასაჭირო ამ პოტენციალის რეალიზაცია. დაახლოებით ამ დღეში მომზადდება შესაბამისი სქემატური რუქები, რომელიც საშუალებას მიცემს თითოეული რეგიონის წარმომადგენლებს დეტალურად გაესწრონ ამ ინფორმაციას და ამ ინფორმაციის საფუძველზე მიიღონ გადაწყვეტილება მარშრუტების დახვეწის, ოპტიმიზაციის, რაღაცის დამატების ან რაღაცის გამოკლების შესახებ.